განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენი ბოლოს საუბარი შეეხო ბალავარიანის ტექსტის ატრიბუციის საკითხს, კონკრეტულად აქ ეგულისხმება ბერძნული ტექსტი, რომლის შესახებაც წმინდა გიორგი მთაწმინდელის უწყებით სრულიად გარკვეული მონაცემი არსებობს, რომ წმინდა ექვთიმე ათონელმა მე-11 საუკუნეების მიძინაზე არაბულიდან ქართულად თარგმნილი ბალავარიანი თარგმნა ბერძნულად. ამ ფაქტმა, როგორც აღნიშნავდით, ზოგი ევროპელი მკვლევრის უკიდურესი აღელვება გამოიწვია, განსაკუთრებით დელგერისა, რომელსაც მანამდე სპეციალური შრომა ჰქონდა ჩატარებული ბალავარიანის ბერძნულ ტექსტზე და იგი მიიჩნევდა, რომ ამ ტექსტის ავტორი იყო მერვე საუკუნის ბიზანტიელი მოღვაწე იოანე დამასკელი. შესაბამისად, ახალმა ცნობამ, რამაც მთლიანად საფუძველი გამოაცალა მის თეორიას, აღნიშნული მკვლევრის დიდი აღშფოთება გამოიწვია. მან წამოაყენა 4 არგუმენტი, 3 არგუმენტი და 1 დამაგვირგვინებელი, ასე ვთქვათ, ექვთიმე ათონელის ბერძნული ტექსტის შესაძლო ავტორობის წინააღმდეგ. ჩვენ ეს არგუმენტები წინა საუბარში ჩამოთვალეთ, კვლავ შეგახსენებთ და ორიოდე სიტყვით შემდეგ განვიხილავთ მათ. პირველი არგუმენტი გახდათ ის, რომ დელგერის აზრით ბერძნული ტექსტი შესრულებულია იმდენად ბუნებრივი ენით, ბუნებრივი ბერძნულით, რომ არაბერძენი მას ვერანაირად ვერ შექმნიდა, ანუ ისეთი პიროვნება, რომლისთვისაც ბერძნული ხვიძლი ენა არ იქნებოდა. მეორე არგუმენტი გახდათ ის, რომ ბერძნული ტექსტი ავლენს ღრმა საღვთისმეტყველო ერთი მხრივ განსწავლულობას და მეორე მხრივ საკუთრივ პიროვნულ წვდომას, საღვთისმეტყველო წვდომას, და ამ ტექსტი დადასტურება ხდება იმისა, რომ მისი ავტორი ერთ-ერთი უდიდესი ღვთისმეტყველია, ხოლო ექვთიმე ათონელი დელგერისთვის სრულიად უცნობი პიროვნება, ნაკლებად გამოდგებოდა ღვთისმეტყველისთვის განკუთვნილი ადგილის შესაფერის კანდიდატად. და მესამე, რომ ბერძნული ტექსტი გამშვალულია იოანე დამასკელის სტილით, საღვთისმეტყველო ფრაზეოლოგიით, ფორმულირებებით, რაც მისი მტკიცებით სხვა პიროვნებისგან, მით უმეტეს არაბერძენისგან წარმოუდგენელია და უფრო სწორედ იოანე დამასკელზე მიგვითითებს როგორც ავტორზე. ხოლო დამაგვირგვინებელი არგუმენტი გახდათ ის, რომ თითქოს მან მოძებნა ხელნაწერი, ერთ-ერთი ხელნაწერი, რომელიც ადრეც ჰქონდა შესავლილი, მაგრამ უფრო გვიანდელი ეპოქითაც არიღებდა. აი ეს ერთ-ერთი ბერძნული ხელნაწერი ხელახალი შესწავლის შედეგად მან თითქოს უფრო მართებულად დაათარიღა და ეს დათარიღება დელგერის მიხედვით 10 საუკუნის პირველ ნახევარს უნდა გულისხმობდეს, ესე იგი იმ ეპოქას, როდესაც ექვთიმე ჯერ დაბადებულიც არ იყო. ანუ თითქოს და გამოიძებნა ხელნაწერი ბერძნული ბალავარიანისა, რომელიც ექვთიმეს მოღვაწეობას წინ უსწრებს. შესაბამისად, დასკვნა თითქოს და სახეზეა, რომ ბერძნული ბალავარიანის ტექსტთან მიმართებით ექვთიმე ათონელს არანაირი ღვაწლი არ აქვს გაწეული, იმიტომ რომ უკვე არსებობდა ბერძნული ბალავარიანი, როდესაც ექვთიმე დაიბადა. აი ეს მე-4 არგუმენტი დელგერისა. პირველ არგუმენტს, რაც შეეხება, რომ ბალავარიანი დაწერილია უაღრესად ბუნებრივი ბერძნული ენით და თითქოს ექვთიმე, როგორც არაბერძენი, ასეთი ენით ვერ დაწერდა ამ ტექსტს, რა თქმა უნდა, ამგვარი რამ მხოლოდ იმან შეიძლება განაცხადოს, ვისთვისაც ექვთიმე ათონელი მართლაც სრულიად უცნობი მოღვაწეა. ხოლო ქართველი მკითხველისთვის, რომელსაც თუნდაც მხოლოდ წმინდა გიორგი მთაწმინდელის ჩვენს მიერ წინა საუბარში ხსენებული ჰაგიოგრაფიული თხზულება აქვს წაკითხული, სრულიად ცხადია, რომ ექვთიმე ათონელი ისევე მშობლიურად თვლიდა ბერძნულს და ისევე თავისუფლად მეტყველებდა ბერძნულზე, როგორც ქართულზე. მეტიც, კარგად არის ცნობილი, რომ ექვთიმემ საუბარი დაიწყო სწორედ ბერძნულად. მის ცხოვრებაში წმინდა გიორგი მთაწმინდელი ჩვენ საგანგებოდ გვაუწყებს იმის შესახებ, რომ მამა წმინდა ექვთიმე ათონელისა, იოანე ათონელი, წუხარე იყო იმ ფაქტის გამო, იმ მოვლენის გამო, რომ ექვთიმე ბერძნულად თავისუფლად ლაპარაკობდა, მაგრამ ქართულად ვერ ხსნილად უბნობდა, ესე იგი თავისუფლად ვერ მეტყველებდა. და ამავე ძეგლში არის ერთ-ერთი უდიდესი სასწაული გადმოცემული, თუ როგორ მოხდება, რომ ექვთიმე ათონელი დასნეულდება, მამამისი იოანე სენაკში მის გვერდითაა, მაგრამ ცირეხნით დატოვებს ერთ დღეს და როდესაც უკან დაბრუნდება იოანე ათონელი, განსაკუთრებული კეთილსურნელება იქნება შეგრძნობილი მისგან ექვთიმეს სენაკში და რა თქმა უნდა მიხვდება იოანე ათონელი, რომ უჩვეულო მოვლენას უნდა ჰქონოდა ადგილი თავისი შვილის სარეცელის ახლოს. ის კითხავს ექვთიმეს, რა მოხდა შვილო, და ექვთიმე მას აუწყებს იმ სასწაულის შესახებ, რაც ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის გამოცხადებას გულისხმობს, რომ გამოეცხადა მას ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომელმაც ქართულად მიმართა ექვთიმეს, რაი გელმის ეფთვიმე, ანუ ახალქართულად რომ ვთქვათ, რაგტკივა ექვთიმე. და ექვთიმე, როგორც თვითონვე პირველ პირში აუწყებს მამას, ექვთიმეს უპასუხია: მოვკუდები დედოფალო.
აქ მოკვდები არ ნიშნავს მომავალში მოკვდები, სადაც დღეს ნიშნავს ეს სიტყვა. დრამატიკული კუთხით რომ აღნიშნოთ, სნის წინი სრულ ასპექტს არ აწარმოებდა და მოკვდები ახალ ქართულად სხვა საერთოდ ისე თუ არა ვკვდები. ესე ვკვდები დედოფალო და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის პასუხი. არარაი არს ვნებაი შენთანა აღდეგ და ხსნილად უბნობდე. ესე იგი არაფერი არ არის გაჭირვება შენთან, ადექი და თავისუფლად იმეტყველე. და ამის შემდეგ, როგორც იოანე აუწყებს შემდგომ სხვებს, ისე თავისუფლად და ისე შეუფერხებლად იწყო ექვთიმე ქართულენაზე საუბარი, რომ წყაროსებრ აღმოდიოდა მისგან მეტყველება, რითაც შემდეგში მან, როდესაც ცოტათი მოიზარდა, დაარწყულა მთელი საქართველო, როდესაც უმდიდრესზე უმდიდრესი სწავლანი თარგმანთა სახით ჩვენს ერს მოანიჭა. ამრიგად, თუნდაც ამ ცნობიდან გამომდინარე, სრულიად უეჭველია, რომ ექვთიმე სწორედ ბერძნულად ლაპარაკობდა თავისუფლად თავდაპირველად და ქართულად თავისუფალი საუბარი მას შემდეგ იწყო მან, რაც უდიდესი მოვლენა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის გამოცხადება მის წინაშე აღსრულდა. და ცხადია, რომ ექვთიმე, რომელიც ბერძნულენოვან გარემოში მოღვაწეობდა და ცხოვრობდა, თავისთავად ცხადია, ისევე თავისუფლად ლაპარაკობდა ბერძნულად, ისევე მშობლიური იყო მისთვის ბერძნული, როგორც ნებისმიერი ბერძენისთვის. ესა სრულიად უპირობოდა უეჭველი ფაქტი, რასაც სხვა მონაცემებიც ადასტურებს, ანუ მონაცემები იმის შესახებ, რომ ექვთიმე ბერძნულ ენაზე ისევე წერდა შრომას, როგორც ქართულზე. ცნობილია, რომ ექვთიმემ ბერძნულად დაწერა უშესანიშნავესი ლოცვა სამწუხაროდის მხოლოდ ერთხელ გამოიცა კორნელი გეგელიძის მიერ, ესე იგი ძველი ქართული თარგმანიცა ექვთიმეს ამ ლოცვისა ცნობილი. ექვთიმემ ეს ლოცვა, რაც ჩვენთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, დაწერა ბერძნულ ენაზე. ის ძველი ქართული ტექსტი ამ ლოცვისა ჩვენამდე რომ არის მოღწეული, სათაურში შეიცავს პირდაპირ მინიშნებას, რომ ეს ლოცვა ექვთიმემ ბერძენთა ენითა დაწერა, გვიანდელმა მოღვაწემ, რომელმაც ჰპოვა ბერძნულად ექვთიმეს მიერ დაწერილი ლოცვა, ქართულად თარგმნა ის, რომ ექვთიმესეული ნამუშაკევი არც ეს, ესე იგი ეს ლოცვაც კი ქართველებს არ დახკარგოთ. და მეორე, ის წესი და განგება, რომელიც ექვთიმე ათონელმა რაცხადია ბერძნულ ენაზე შეუდგინა ერთ-ერთ განდეგილს, რომელმაც მას სთხოვა, სწორედ ექვთიმეს სთხოვა, რომ მისთვის წესი განეჩინა. სათაურში ეს პირდაპირ ამითითებული, როგორ სთხოვა ერთ-ერთმა განდეგილმა ექვთიმეს, რომ წესი განეჩინა მისთვის, და ექვთიმემ აი ეს წეს განგება განუჩინა, რაც 1-2 საუკუნის შემდეგ, საფიქრებელი ალბათ 13 საუკუნის დამდეგს, უცნობმა ქართველმა მოღვაწემ ბერძნულიდან ქართულად თარგმნა, ხოლო აწითარმნა, ასე იგი ბერძულიდან ქართულად, როგორც მას სათაურში აწერია. ამრიგად, თუნდაც ეს ორი ფაქტი დამოუკიდებლად იმისა, რომ ექვთიმე როგორც წინამძღვარი ვერთა მონასტრისა ბერძნულად აწარმოებდა სხვა მონასტრებთან მიწერმოწერას, ურთიერთობას და სხვა გაურაცხელი ინფორმაცია ამ კუთხით ათონის აქტებში დაუნჯებული, რის შესწავლას და სხვათა შორის თარნაცხლა ხან არის დაწყებული და დიდი ინტენსივობით მიმდინარეობს, უმრავლესი ანდერძები იოანესა და ექვთიმეს ხსენებით თვით მათი მონაწილეობით ბერძნულ ენაზე, ურთიერთობა მათი და ამ შემთხვევაში კონკრეტულად ექვთიმესი ათანასე ათონელთან, რომელსაც, ესე იგი ამ ათანასეს ამ ურთიერთობის და საკუთრივ ექვთიმეს წვლილის შესახებ ზოგადად ათონის ისტორიაში საგანგებო თხზულება აქვს დაწერილი, სამწუხაროდ უცნობი აქამდე ქართული მეცნიერებისთვის. ათანასე ათონელის შრომებში არის შესული ეს თხზულება ამ პიროვნებისა, რაც კონკრეტულად ივერთა მონასტერს იბერებს და აქ ძირითადად იოანე და ექვთიმე ათონელები იგულისხმება. სათაურად კი მას ეწოდება სამადლობელი, ესე იგი მადლობა იბერთა მიმართ, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ათონის საეკლესიო სამონასტრო ისტორიაში. აი ეს შრომა, რაც მცირე მოცულობისა და აუცილებლად სათარგმნია ქართულად, ჩვენ ამ შემთხვევაში იმას დაკავშირებით გვაქვს მოხმობილი, რომ დავადასტუროთ კონკრეტულად ექვთიმე ათონელის უაღრესად ცოცხალი ბერძნულენოვანი კავშირი სხვა ბერძენ მოღვაწეებთან თავისი დროისა, დამადასტურებლად იმისა, რომ ექვთიმესთვის ბერძნული იყო ისევე მშობლიური, როგორც ქართული ენა. ამრიგად, ის ფაქტი, რომ ბალავარიანი ბუნებრივი ბერძნულითაა დაწერილი, სავსებით ესადაგება ექვთიმე ათონელის პიროვნებას და ყოვლად შეუძლებელია ჩვენ ოდნავ მაინც გავიზიაროთ დელგერის არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ აი ასეთი ბუნებრივი ბერძნულით არაბერძენი ვერ დაწერდაო. რაც შეეხება მეორე არგუმენტს, რომ ღრმა საღვთისმეტყველო განსწავლულობა და წვდომა ჩანს ამ ძეგლში. აქაც ვისთვისაც ექვთიმე ათონელი როგორც ღვთისმეტყველი ცნობილია,
ყოვლად შეუძლებელია ოდნავ მაინც შეყოყმანება, რომ თითქოს 6 მილიონი ამ სიმაღლის მოღვაწე არ შეიძლება იყოს. პირიქით, 6 მილიონი გახლავთ გამორჩეული ტიპის ღვთისმეტყველი, ზოგადად ღვთისმეტყველების ისტორიაში და კონკრეტულად საქართველოს საღვთისმეტყველო ისტორიაში. ჩვენ მართლაც უდიდესი ღვთისმეტყველი ყოლია, თუნდაც წმინდა გიორგი მთაწმინდელი, თეოფილე ხუცესმონაზონი, ეფრემ ცირე, არსენი ყალთველი, გელათური სკოლა ნიკოლოზ გულაბერიძე, პეტრე გელათელი, იოანე პეტრიწი და სხვები, მაგრამ ყველა მათგანი აღიარებს 6 მილიონის პირველადობას, უპირატესობას, მარტო წმინდა ეფრემ ცირის ანდერძები რომ ნახოთ ჩვენ 6 მილიონთან დაკავშირებით, სავსებით წარმოჩნდება ჩვენ წინაშე ის რაღაც ზეადამიანური აღმატებულება ამ პიროვნებისა, რაც თავისთავად ხადია საკუთრივ საღვთისმეტყველო წვდომაშიც ვლინდება. და მისი ეს განსაკუთრებული საღვთისმეტყველო სიმაღლე, ესე იგი 6 მილიონის განსაკუთრებული საღვთისმეტყველო სიმაღლე, თუნდაც იმით დასტურდება სხვა ფაქტებსაც, რომ თავი დავანებოთ, რომ 6-მე, როდესაც ბერძნულიდან ქართულად რაიმე ტექსტი თარგმნა, ძალიან ხშირად უაღრესად თავისუფლად ექცეოდა ბერძნულ ტექსტს, უდიდეს წმინდანთა შრომებს და როგორც საჭიროდ მიიჩნევდა, ისე გადააკეთებდა, ან შეამოკლებდა, ან განავრცობდა, გამომდინარე იქიდან, თუ რა მიზანდასახულობით აღასრულებდა ის თარგმანს. ესე იგი, შესაბამისობაში რომ მოეყვანა ბერძნული ტექსტი ქართველი მკითხველის შესაძლებლობებთან. თუ რთული იყო ძალიან ტერმინოლოგიურად, ის ამარტივებდა მას, რომ ადვილად გასაგები გამხდარიყო მკითხველისთვის, თუ რამ ცნობა ლაკონურად იყო მოცემული, პირუკუ გაშლი და მას ცელსწავლებას ჩაურთავდა, ერთი მამის შრომა ზოგჯერ სხვა მამის შრომაში ჩართავდა და ასე შემდეგ. ამრიგად, 6 მილიონი არამხოლოდ თარგმნელი იყო იმ ძეგლთა უმრავლესობისა, რომლებიც ბერძნულიდან ქართულად გადმოიტანა მან, არამედ უეჭველად თანაავტორი. სხვაგვარად შეუძლებელია ასე თავისუფალი მონაწილეობა ბერძნულ ტექსტში, თუ საკუთარ თავს თანაავტორის სიმაღლემდე არ აიყვან. და ეს მისი მოღვაწეობის ეს ნიშანთვისება შესანიშნავად გამოთქვა წმინდა ეფრემ ცირემ, რომელმაც წმინდა იოანე დამასკელის გარდამოცემის მისეული თარგმანი შესავალში 6 მილიონის შესახებ საგანგებოდ აღნიშნა. მას, ესე იგი 6 მილიონელს, მადლითა სულისაწმირი საითა, ხელეწიფებოდა შემატებაიცა და კლებაიცა. რომ ესე იგი სულიწმიდის მადლით იყო 6 მილიონი და ბერძნულ ტექსტებს შეხმატებდა კიდეც და დააკლებდა კიდეც. ხოლო ასეთი მოქმედება მხოლოდ იმ პირისგან არის ნებადართული და შესაძლებელი ისე ღვთიმოწონებული, რომელიც ჭეშმარიტ საღვთისმეტყველო სიმაღლეზეა და არც გავრცობისას დამახინჯებს იმ ბერძნულ ტექსტს და არც შემოკლებისას რაიმეს დააკლებს მას. სხვაგვარად, ამგვარი მოქმედება არის დამახინჯება ტექსტისა, ესე იგი ნებისმიერმა რომ სადოს და აიღოს ამა თუ იმ წმინდანის შრომა, თქვა წმინდა ბასილი დიდის რომელიმე შრომა, და თვითნებურად გადააკეთოს, გადმოაკეთოს, ადგილები შეუცვალოს და ასე გადმოიტანოს ქართულად, ცხადია ის ამით უდიდეს კრეხელობას ჩაიდეს. ჩაიდეს იმიტომ, რომ მან ყოვლად უბირმა უდიდესი წმინდანის შრომა თავისი, ესე იგი უგულისხმობის და გაუცნობიერებლობის საფუძველზე გადააკეთა, შეუცვალა მას სტრუქტურა, არქიტექტონიკა და ფაქტობრივად, ფორმობრივად მაინც ახალი შრომაში დაწერა. ამგვარი ქმედება არასოდეს აპრობირებული არ იყო ეკლესიაში, ერთადერთი აპრობირებული იყო მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ამგვარი მოქმედების აღსრულებელი იმავე საღვთისმეტყველო სიმაღლეზე იყო, იმავე სულიწმიდის მადლით იყო შთაგონებული, რითაც საკუთრივ ორიგინალის ავტორი. მართლაც ჩვენ ხშირად ვხედავთ დიდ მოღვაწეთა საქმიანობაში, მთარგმნელობით საქმიანობაში, შედარებით თავისუფალ დამოკიდებულებას ტექსტთან, მაგრამ ეს თავისუფალი დამოკიდებულება მხოლოდ მაშინ ხდება, როდესაც მთარგმნელი იმავე საღვთისმეტყველო სიმაღლის აკლავ აღნიშნავთ, იმავე სულიწმიდის მადლითა ღვთივ განბრწნობილი. ამიტომ თუნდაც ეს ფაქტი აშკარად წარმოაჩენს, რომ 6 მილიონი თავისი საღვთისმეტყველო სიმაღლით უტელდებოდა ბიზანტიელ მოძღვართ, ბიზანტიელ წმინდანებს და რამდენადაც ერთი სულიერებისა იყო მათთან, უკვე ღვთივ კურთხევა და ნებადართულობა ჰქონდა მას იმისა, რომ ბერძნული ტექსტები ქართველი მრევლის მომზადების და შესაბამისა და მისდამი მისადაგებულად გადაეკეთებინა, ახალი რედაქცია შეექმნა. ასე რომ მეორე არგუმენტიც დელგერისა, რომ თითქოს 6 მილიონი სათანადო საღვთისმეტყველო მომზადებისა არ უნდა ყოფილიყო, იმ მომზადების არა მომზადებაც ვლინდება ბალავარიაში, როგორც ხედავთ, აბსოლუტურად უსაფუძვლოა. მაგრამ მაინც ახსნას ითხოვს და კონკრეტულად ამ შემთხვევაში მესამე არგუმენტი გახლავთ ეს დელგერისა, ფაქტი იმასთან დაკავშირებით, რომ ბერძნული ბალავარიანი იოანე დამასკელის სტილით არის გამსჭვალული. შეეძლო კი ეს 6-მეს განეხორციელებინა.
პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 10-11 საუკუნეებში თუ ვინმეს მსგავსი მოქმედების აღსრულება შეეძლო, უპირველეს ყოვლისა ეს შეეძლო სწორედ ექვთიმე ათონელს და შეეძლო გამომდინარე იქიდან, რომ ექვთიმე ათონელი უბადლოდ, უღრმესი დაწვრილმანებითა და ზედმიწევნითობით იცნობდა წმინდა იოანე დამასკელის შრომებს. როგორც ცნობილია, ექვთიმე ათონელი არის ის პიროვნება, რომელმაც სადა იოანე დამასკელის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი შრომის, მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა, აი ამ შრომის ქართულად შეჯამებულად გადმოტანა. ანუ უფრო ზუსტი იქნება თუ ვიტყვით, ქართულადაც იმავე ტიპის სახელმძღვანელოს შედგენას სცადა ექვთიმე ათონელმა, რაც თავის დროზე იოანე დამასკელმა შეადგინა მართლმადიდებლური სარწმუნოების ზედმიწევნითი გადმოცემა. ანუ კატეხიზმური დღესდღეობით იმ რუსული კატეხიზმების კვალობაზე და 19-20 საუკუნეების ქართული კატეხიზმების კვალობაზე, რაც უბრალო გამარტივებულ ტექსტს გულისხმობს, სინამდვილეში კატეხიზმი ეს გახლავთ ყველასთვის გასაგებიენით უღრმესი სწავლებების კომპენდიუმის წარმოდგენა, თავმოყრა, რაც უაღრესად რთული საქმეა. გაცილებით ადვილია დამოუკიდებელი საღვთისმეტყველო შრომის დაწერა, ვიდრე კატეხიზმოს შედგენა. რომ კატეხიზმოს აქვს თავისი მიზანდასახულობა აუცილებელი, რაც დაწერილმა შრომამ უნდა გაამართლოს. რომ კატეხიზმო მასობრივი მკითხველისთვისაა განკუთვნილი, მაგრამ მასობრივი მკითხველისათვის განკუთვნილობამ საკუთრივ მოძღვრების დაკნინება და გაუბრალოება არ უნდა მოგცეს. სტილი უნდა იყოს სადა, გამჭვირვალე, აზრნათელი, მაგრამ მოძღვრება უნდა იყოს მთელი თავის სიღრმითა და სიდიადით, აი ამ სიმარტივეში და აზრ გამჭვირვალეობაში სრულყოფილად დათევნილი. ამიტომაა კატეხიზმოს დაწერა უდიდესი სირთულე და ამიტომია, რომ მთელი 8 საუკუნის მანძილზე ერთადერთი მხოლოდ წმინდა იოანე დამასკელმა მოგცა ჩვენ ის სწორუპოვარი ძეგლი, პირველი სრულყოფილი კატეხიზმური შრომა, რაც მართლაც წარუვალი ღირებულებისა და დღესაც ეს შრომა რჩება ჩვენთვის სახელმძღვანელოდ. აი ამ ტიპის შრომის შექმნა სადა და განახორციელა წმინდა ექვთიმე ათონელმა ქართულად, რასაც წინამძღვარი უწოდა მან, სადაც საეკლესიო მოძღვრების უარსებით ეს ისწავლებანი უაღრესად წარმატებული გამთლიანებით არის მოცემული, შემოკრებილი და ეს მას სადა სწორედ იოანე დამასკელის პირველ რიგში ამ შრომაზე და აგრეთვე სხვა შრომებზე დაყრდნობით. ესე იგი, იოანე დამასკელის საღვთისმეტყველო მემკვიდრეობა შეისწავლა ექვთიმე ათონელმა და ვალდებულიც იყო, იმიტომ რომ იოანე დამასკელმა შექმნა ეს ეტაპი საეკლესიო ისტორიაში კატეხიზმური დაგვირგვინება მთელი 7 საუკუნოვანი საღვთისმეტყველო ძიებებისა სწორედ მან მოგცა იოანე დამასკელმა და ექვთიმე, რომელიც 10 საუკუნის მიწურულში ამავე შეჯამებას აღასრულებს საღვთისმეტყველო სწავლებისას, რა თქმა უნდა, უკვე შეჯამებულის, უკვე განხორციელებულის იოანე დამასკელისგან შრომის შესწავლას გულმოდგინეთ ეცადა უაღრესი ზედმიწევნითობით და არა მარტო ამ შრომისას, არამედ იოანე დამასკელის ყველა სხვა შრომისას და იოანე დამასკელის შრომათა მთლიანი შესწავლის საფუძველზე საკუთრივ მისი, ესე იგი ექვთიმეს ორიგინალური შემჯამებლობითი მოღვაწეობით შეიქმნა ის შრომა, რასაც წინამძღვარი ეწოდება და რაც არსებითად იოანე დამასკელის საღვთისმეტყველო შრომებზეა დაფუძნებული. ასეთი კვლავ აღნიშნავთ, ერთი რომელიმე შრომის დაწერა, საღვთისმეტყველო შრომის დაწერა, უფრო ადვილია ვიდრე კატეხიზმური შრომის დაწერა. ასევე ერთი საღვთისმეტყველო შრომის თარგმნა მეორე ენაზე გაცილებით ადვილია ვიდრე ამა თუ იმ მოღვაწეს საღვთისმეტყველო შრომათაგან ერთი კომპენდიუმის შედგენა მეორე ენაზე. იმიტომ რომ კომპენდიუმი აუცილებლად გულისხმობს იმას, რომ ამა თუ იმ ღვთისმეტყველის შრომები მთლიანობაში უნდა იქნეს შესწავლილი და არსებითი მათგან გამოკრებილი, რაც ძალიან ღრმა ანალიზისა და მეცნიერული შრომის და გარჯის ნაყოფი უნდა იყოს. აი ეს ღვაწლი აღასრულა ექვთიმე ათონელმა იოანე დამასკელის შრომებზე. იოანე დამასკელის შრომათა დეტალური შესწავლის შემდეგ კომპენდიუმი მოგცა იოანე დამასკელის სწავლებების, ანუ შეჯამება, თავმოყრა ყველაზე არსებითი და სამოძღვრო ასპექტებისა და ეს შრომაა ის, რასაც ქართულად წინამძღვარი ეწოდება, რაც სამწუხარო ჯერ კიდევ გამოუცემელია, მიუხედავად ისა, რომ კარგახანია ის შესწავლილია, ტექსტი დამუშავებულია და სხვა, მაგრამ აღნიშნავთ, რომ ესე კვლავ გამოუცემელი გახლავთ. ასეა თუ ისე ექვთიმე ათონელი თუ ვინმე იოანე დამასკელის შრომებს ზედმიწევნით იცნობდა, ამუშავებდა და მათ საფუძველზე კატეხიზმურ კომპენდიუმს ქმნიდა, აი ასეთი სწორედ ექვთიმე ათონელი გახლდა და ამიტომ ამბობთ, რომ იოანე დამასკელის მოღვაწეობის შემდეგ 19-მეათე 11-მეთე საუკუნეებში ექვთიმე ათონელი უეჭველად ის მოღვაწე გახლდა, რომელმაც ყველაზე ღრმად შეისწავლა ეს პიროვნება. აქედან გამომდინარე, სრულიადაც არაა გასაგები, რომ ექვთიმე შრომებში ჩვენ
იოანე დამასკელის სტილს, საღვთისმეტყველო სტილს, ფრაზეოლოგიას ფორმულირებებს ყოველნაირად ვხედავთ და ვხედავთ მას ბალავარიანშიც. პირუკუ ეს არგუმენტი ჩვენ სწორედ იმაზე მიგვითითებს, რომ ბალავარიანის ავტორი არის პიროვნება, რომელსაც იოანე დამასკელის შრომების ზედმიწევნითი გულმოდგინებით სპეციალისტურად შეუსწავლია გარკვეული მიზანდასახულობით და ასეთი გახდა სწორედ ექვთიმე. Და ბოლოს, რაც შეეხება მეოთხე არგუმენტს დამაგვირგვინებელს დელგერისას, რა თქმა უნდა, რაკი დელგერმა ერთ-ერთი ხელნაწერი 10 საუკუნის პირველი ნახევრით დაათარიღა, ეს არნიშნავს იმას, რომ ეს მართლაც ასეა. ასე არ ჩაუთვლია თვით ევროპულ კვლევასაც. ბალავარიანის ხელნაწერები რამდენადაც უკვე პრობლემა წარმოქმნილი იყო და კამათი მიმდინარეობდა, ხელახლა იქნა შესწავლილი ტექსტოლოგიურ ფილოლოგიურ თვალთახედვით და აღმოჩნდა ასეთი საყურადღებო რამ, რომ ის ხელნაწერი, რომელიც დელგერმა 10 საუკუნის პირველი ნახევრით დაათარიღა, არათუ 10 საუკუნის პირველი ნახევრის არ ყოფილა, არამედ არ ყოფილა თვით 11 საუკუნისაც კი. აღმოჩნდა, რომ ის არის 12 საუკუნის ხელნაწერი და ცხადია, აბსოლუტურად მოიხსნა ის დაბრკოლება, რომ თითქოს ბალავარიანის ბერძნული ტექსტი ბერძნულ ენაზე, ესე იგი ცხადია, ცნობილი იყო თითქოს ექვთიმე ათონელის დაბადებამდე. აი ეს მთლიანად გაუქმდა და ის ფაქტი, რომ ბერძნული ტექსტი ბალავარიანისა სწორედ ექვთიმე ათონელის მოღვაწეობის შემდეგ იწყება, უეჭველად ცხადყოფს ამ ორ ფაქტორის კავშირს, ესე იგი ექვთიმე ათონელის მოღვაწეობასა და ბალავარიანის ბერძნული ტექსტის გაჩენას შორის. მაგრამ დამაგვირგვინებელი და სრულიად ეჭვგარეშე, რომ ამ მოვლენას წარმოაჩენს მართლაც, გახლავთ ის ფაქტი, რომ საკუთრივ ბერძნულ ტექსტში და სათაურში და ლათინურ თარგმანშიც უადრეს ხელნაწერებში ექვთიმე ათონელი პირდაპირაა მითითებული, ზოგჯერ მარტო ექვთიმე წერია, ზოგჯერ ექვთიმე იბერიელი წერია, როგორც ამ ტექსტის ავტორი, ამ ტექსტის შემდგენელი ბერძნულ ენაზე მისი გადამტანი. ასე რომ, ყველა მონაცემი აბსოლუტურად ადასტურებს ექვთიმესეულობას ბერძნული ტექსტის, ბალავარიანის ბერძნული ტექსტისას. ერთადერთი დაბრკოლება, რასაც თავისუფლად ბატონმა კორნელი გეგელძე მიაქცია ყურადღება, გახლავთ ის, რომ ბალავარიანის ბერძნული ტექსტი მოცულობით ორჯერ აღემატება ბალავარიანის ქართული ტექსტის ვრცელ რედაქციასაც, კი მოკლედზე აქ ლაპარაკი აღარ არის. ეს ფაქტი თითქოს დაბრკოლებას ხმის, მაგრამ დაბრკოლებას შექმნიდა ეს ფაქტი მხოლოდ იმ შემთხვევაში, ჩვენ რომ არ გვცოდნოდა ექვთიმე ათონელის საღვთისმეტყველო და კონკრეტულად თარგმნელობითი მოღვაწეობის პროფილი და სტილი. უკვე ვისაუბრეთ, რომ ექვთიმე ათონელისთვის დამახასიათებელი იყო შემატება და კლება და შესაბამისად, როდესაც მას ქართულიდან ბერძნულზე გადაჰქონდა ეს ძეგლი, თავისთავად ცხადია, მიზნად ისახავდა იმ გვარი ტექსტის შექმნას ბერძნულად, რაც საყოველთაო აღიარებას მოიპოვებდა. მას ფაქტოლოგიური მონაცემი არაფერი არ შეუცვლია, მაგრამ განსაკუთრებით საღვთისმეტყველო სწავლებებში, სადაც ქრისტიანული მოძღვრების აპოლოგია დასაბუდება საეკლესიო მოძღვრებისა, რაც კი განსწავლულობა ჰქონდა ყველაზე მეტად იოანე დამასკელის შრომებიდან გამომდინარე, რაც კი არგუმენტები მისთვის ცნობილი იყო, ამ ყოველივეთ იმან გაამდიდრა თარგმის ჟამს ქართული ტექსტი ბალავარიანისა და მართლაც შედევრივით ბერძნულად ჩვენ მოგვცა ნიმუში საღვთისმეტყველო თხრობისა, ჰაგიოგრაფიული თხრობისა, ბალავარიანი ჰაგიოგრაფიული თხრობა გახლავთ მაინც ჟანრობრივად, რაც არ უნდა უწოდოს მას სხვადასხვა მკვლევარმა, ზოგი რომასასულიერო რომანს უწოდებს და სხვა, მაგრამ ესა ჰაგიოგრაფია, იმიტომ რომ ჰაგიოსთა, ანუ წმინდანთა მოღვაწეობა მასში აღწერილი, გაქრისტიანებაც და საეკლესიო მოღვაწეობაც. ასეთია პირველ რიგში ბალავარი, მერე იოდასაფი, მერე ნაწილობრივ აბენესიც და მათ მოღვაწეობას ეხება სწორედ ეს ძეგლი. აი ესეთი უბადლო ჰაგიოგრაფიული შრომა შექმნა ექვთიმე ათონელმა, რომელსაც ისიც შეგვიძლია უწოდოთ, ესე იგი სასულიერო რომანიც, იმიტომ რომ უაღრესად ღრმა სიუჟეტური თხრობა, დამაინტერესებელი ამ კუთხითაც კი, იგავური ნაწილი ზედმიწევნით შთამბეჭდავად და გამომსახველადაა გადატანილი ქართულიდან ბერძნულად და მთლიანობაში ყოვლის მომცველი სახით ეს ძეგლი ზოგადად ბიზანტიური ლიტერატურის, ბიზანტიური ჰაგიოგრაფიული ლიტერატურის მწვერვალად უნდა ჩაითვალოს. აი ამ შემატებებში, ესე იგი არგუმენტირებანი, როდესაც ხდება ქრისტიანული მოძღვრების ჭეშმარიტებისა, ექვთიმეს ქართულ ტექსტთან შედარებით აურაცხელი არგუმენტი შეაქვს ბერძნულში დამატებით. აი ამ შემატებებში გახლავთ სწორედ ის არგუმენტები, რაც არისტიდე ათენელის აპოლოგიას გულისხმობს, რაზეც ჩვენი მსჯელობა იყო როგორც აპოლოგეტზე და საიდანაც ჩვენ ბალავარიანზე გადავედით და ამ ძეგლთან დაკავშირებით ვიმსჯელეთ, რომ არისტიდეს ბერძნული ტექსტი სწორედ აქ არის შემონახული და სხვა ღირსებებთან ერთად ექვთიმე ათონელს ესეც უნდა დაუფასოთ აუცილებლად, რომ მან არამხოლოდ ბალავარიანის ბერძნული ტექსტი დაწერა, არამხოლოდ გაამდიდრა თარგმის ჟამს ქართული ტექსტი ბალავარიანისა მრავალრიცხოვანი მონაცემებით, არამედ კონკრეტულად აი ამ კუთხით
Aristides ბერძნულენოვანი ტექსტის ფაქტობრივად სწორედ 6 მეათონელმა შემოგვინახა, რადგან მანეს ტექსტი თითქმისლიანად შეიტანა ბალავარიანის ბერძნულ ვარიანტში, ბერძნულ რედაქციაში და შეიტანა რა, ესე იგი დადასტურება ეს იმისა, რომ 10 საუკუნეში არისტიდე ათენელის აპოლოგია ტექსტობრივად ჯერ კიდევ არსებობდა, 6 მესაც ხელთ ქონდა და თავისთავად ხადი ათონზე ისეთი მდიდარი ბიბლიოთეკა იყო ეს ბერძნული ტექსტი თუ არსებობდა ბუნებაში იქაც აუცილებლად იქნებოდა, ხოლო 6-მე შეიტანა რა ეს ტექსტი ბალავარიაში, ამით დღესაც შემოგვინახა და გადაარჩინა ფაქტობრივად არისტიდეს აპოლოგიის ორიგინალი. აი ასე იკვრება მშელობა არისტიდეს აპოლოგიასთან დაკავშირებით. ამ მშელობაში შესულია განხილვა ბალავარიანისა, რაც როგორც აღნიშნეთ, ფიქრობთ აუცილებელი იყო, ხოლო დასკვნა კვლავ იგივეა, რომ ბერძნულენოვანი ტექსტი ბალავარიანისა არის 6 მეათონელისგან დაწერილი და მნიშვნელობა ამ ტექსტისა იმაში მდგომარეობს, რომ მასში დაცულია არისტიდე ათენელის აპოლოგიის ბერძნული ტექსტი თითქმის მთლიანად და ეს დაცულობა პატივი იმისა, რომ ეს ტექსტი ჩვენ შემოგვენახა, აუცილებლად 6 მეათონელს უნდა განეკუთვნოს. გმადლობთ ყურადღებისათვის.